როგორ გაქვთ ნებისმიერი ვინმე ცხოვრებაში? ეს არის ზუსტად რაც უნდა გააკეთო. ხალხი ხშირად ისმის ხოლმე სიტყვებს ჩემს მიმართ, რომ აი, მე ვიყავი უფრო ბუნებრივი კამერასთან. ვიყავი უფრო ქარიზმატული, ან ლიდერი, ან თავდაჯერებული. და როდესაც ხალხი ამ სიტყვებს მეუბნება, ხანდახან უცხო ადამიანები, ხანდახან მეგობრები, ხანდახან YouTube-ზეც კი მესმის, რომ ვიყავი უფრო ბუნებრივი კამერასთან. მაგრამ როდესაც ხალხი გეუბნება, რომ ვიყავი უფრო მეტად ბუნებრივი, ან ქარიზმატული, ქარიზმატული შეიძლება ერთი სიტყვა არის, მაგრამ 12-10 თვისებას მაინც აერთიანებს ერთად. იყავი ადამიანი, რომელიც იღიმება. იყავი ადამიანი, რომელიც ოთახში შედის და გამართული დადის. როდესაც ადამიანებს ხელს ჩამოართ, მე თვალებში შეხედე. როდესაც ადამიანები გელაპარაკებიან, მოусმინე და თავი დაუქნია იმის ნიშნად, რომ უსმენ. როდესაც ვიღაცა რაღაცა კარგს გაიკეთებს, ან პატარა რაღაცას მადლობა გადაუხადე. ეს ყველაფერი გაქცევს ქარიზმატულად, მაგრამ როდესაც ადამიანები ისრიან სიტყვებს, რომ შენ იყავი ქარიზმატული, ან უფრო ლიდერული, ვერ იგებ რა უნდა გააკეთო. ბევრი ვიდეო მაქვს YouTube-ში ნანახი, რომელსაც თავის არის, რომ როგორ მოვიქცეთ გოგოს გარშემო და გეუბნებიან, რომ იყავი მეტად თავდაჯერებული. კარგი, რასაკეთებს თავდაჯერებული ადამიანი? იმის მაგალითად, რომ გაუაზრებლად რაღაცები გააკეთო, რა წარმოდგენას გაქვს თავდაჯერებულობაზე, დაფიქრდი, რასაკეთებს თავდაჯერებული ადამიანი. ესე იგი, თავის თავში დარწმუნებულია, არ ეშინია თავის აზრს თმის. აკეთებს იმას, რასაც უნდა რომ აკეთებდეს. ჩვენს თვითგანვითარებაში ბევრი რამეა ისეთი, რაც გვინდა რომ გავხდეთ. მაგრამ არასდროს დაგვიყვია კონკრეტული ერთი თვისება 10 განსხვავებულ რამეთ. როდესაც ვიღაცა გეუბნება, რომ შეწყვიტე ნუიქცევი სირივით, პირველ რიგში კარგია რომ მითხარი, რომ რასაც ვაკეთებ არ მუშაობს. მაგრამ რა უნდა გავაკეთო კონკრეტულად? რა აქცევს ადამიანს სირად? ის რომ უზრდელია, ეპასუხება არასდროს, როდესაც საუბრობს. ეს ყველაფერი ადამიანს აქცევს სირად. მაგრამ როდესაც ადამიანები გეუბნებია, რომ შეწყვიტე ნუიქცევი სირივით, ვერ იგებ რასაკეთებ კონკრეტულად. მაგალითად, მე მყავს მეგობარი, რომელიც გარშემო ალბათ ყველაზე კარგად გვწნობ თავს და ყველაზე მეტად ვერთობით. რასაკეთებს ნიკა? ჩემს ხუმრობაზე ეცინება, ერთად ვერთობით, რაღაც საერთო ინტერესები გვაქვს. როდესაც ველაპარაკები, მართლა მისმენს. მოსმენის ნიშნად თავს მიქნევს. კარგი, მაგრამ თუ მე ვიღაცას ვეტყვი, რომ მოიქეც ისე როგორც ნიკა იქცევა, ვიღაცისთვის გაუგებარი იქნება. მაგრამ თუ ადამიანს ვეტყვი, რომ როდესაც გელაპარაკები, მოსმენის ნიშნად თავი დამიქნიე, უფრო მარტივია რო ადამიანმა გაიყოს. და როდესაც ეს იუთუბერები გეუბნებიან, რომ იყავი მეტად უფრო ქარიზმატული, შეიძლება თვითონ ქარიზმატულია, მაგრამ არის ის, როგორ უნდა აგიხსნას ეს შენ. იმიტომ რომ სწავლება და რაღაცად ყოფნა განსხვავებული რაღაც არის, ორი განსხვავებული თვისებაა. და შემდეგში როდესაც ვიღაცა გეტყვის, რომ იყავი მეტად უფრო თავდაჯერებული, დაფიქრდი, რასაკეთებს თავდაჯერებული ადამიანი და სიტყვაზე ჩამოწერე და როდესაც დაინახავ დიდ ციფრს, იმ სიას, რაც გჭირდება რომ გააკეთო, შეიძლება დასანახად ძალიან რთული არის, მაგრამ უფრო მარტივია გასაკეთებლად, ვიდრე გაუაზრებლად რაღაცების კეთება. როდესაც ვფიქრობ ხოლმე თუ როგორ ვიყო კარგი YouTuber, იმის მაგალითად, რომ შევხედო ადამიანს, რომ თქვა რომ ეს კარგი YouTuberია, რასაკეთებს ეს ადამიანი? რასაკეთებს სამზა, როდესაც საუბრობს? კამერას უყურებს პირდაპირ, კიდე რა შეიძლება? კარგი განათება, კარგი ხარისხი აქვს, უფრო ნაცნობიერი თმელაპარაკება და უფრო მიმარტივებს იმის სწავლას, რაც მინდა რომ ცხოვრებაში განმავითარო. სანამ ვიდეოს დავასრულებ, მინდა გითხრათ ჩემს ერთადერთ პლატფორმაზე, რომელსაც დისკორდი ქვია და სრულიად უფასოა, სადაც ხალხი ვართ, რომელსაც ყოველთვის თვითგანვითარება გვინდა. თუ გინდა რამე კითხვა დასვა ან რჩევა მიიღო, არიან ბიჭები, რომელსაც რჩევებს გასცემენ. ან პირიქით შეგიძლია აქეთ გასცერ რჩევა. გამოიწერე არხი და დალაიქე ვიდეო და თუ ფიქრობ, რომ ეს ვიდეო იმას ადგება, შეგიძლია გაუწიო ფიქს.